საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ინფორმატიკისა და მართვის სისტემების ფაკულტეტის პირველი კურსის მაგისტრანტებმა სარეკლამო დიზაინის მიმართულებით გამოფენა მოაწყვეს. გამოფენაზე წარმოდგენილი იყო მათ მიერ შესრულებული ნამუშევრები. ღონისძიებას სტუდენტები და პროფესორ მასწავლებლები ესწრებოდნენ. მთელი წლის განმავლობაში რაც იშროვეს ამ ბავშვებმა, მათი ნამუშევრების პრეზენტაცია გვინდოდა და გაგვეკეთებინა, რომ ნამდვილად გადასარევი ბავშვები არიან, ნამდვილად ძალიან კარგად მუშაობენ. უნდა წარმოგვედგინა თითოეულ ჩვენგანს წიგნის ყდის დიზაინი, ერთი ლოგო, ერთი ბანერი. ანუ არჩევანში შეზღუდული არ ვიყავით, სასურველი წიგნი ჩვენ თვითონ უნდა აგვერჩია, რომელიც წიგნის ყდას გავაკეთებთ და ასევე უნდა ყოფილიყო ჩვენი რაღაც ინდივიდუალიზმი, უნდა გამოჩენილიყო თითოეულ ამ ნამუშევარში.